ბატონო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. საუბრობთ რძის ნაწარმის ფალსიფიცირების პრობლემის შესახებ დღეს და ქვენს ორგანიზაციას აქვს დაგეგმილი, რომ ლაბორატორიული კვლევები ჩაატაროს რძის ნაწარმის. რომ გითხარით, რა კვლევაა, რაზე შემოწმდება და როგორი არის თქვენი გეგმა ამასთან დაკავშირებით? საქართველოში წლების განმავლობაში რძის ნაწარმის ფალსიფიკაცია არის ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც არის სურსათის ბაზარზე არსებობს. ანუ რძის ნაწარმის ფალსიფიკაცია ხდება მცენარეული ცხიმის გამოყენებით. როდესაც რძის ნაწარმის სახელწოდებით იყიდება რაიმე პროდუქტი, არ შეიძლება, რომ მასში, მის ცხიმში იყოს გარეული მცენარეული ცხიმი. მაგრამ სამწუხაროდ არაკეთილ სინდისიერი ადამიანები აკეთებენ ამას და ეს იქიდან გამომდინარე, რომ უფრო იაფიჭდება, ამ ხერხს მიმართავენ. ჯერ კიდევ 2010-იანი წლების დასაწყისში ჩვენმა ორგანიზაციამ გამოიკვლია სხვადასხვა რძის ნაწარმი და ძალიან ბევრ მათგანში აღმოაჩინა მცენარეული ცხიმი. რის შემდეგაც შევიმუშავეთ პეტიცია, რომელსაც ბევრმა ადამიანმა მოაწერა ხელი, მიმართეთ ხელისუფლებას და მართლაც მართალია 1-2 წლის მუშაობა დასჭირდა ამას, მაგრამ იქნა მიღებული რძის ნაწარმის შესახებ ტექნიკური რეგლამენტი. მანამდე ნებისმიერი პროდუქტი შეიძლებოდა გაყიდულიყო რძის ნაწარმის სახელწოდებით და მხოლოდ 2015 წლიდან დაიწყო კონტროლი, სურსათის ეროვნულ სააგენტოს დაევალა ამ საკითხის გაკონტროლება და ეს წარმოადგენს დარღვევას. მას შემდეგ სურსათის ეროვნულ სააგენტოს ჩვენი, რა თქმა უნდა, მწირი შესაძლებლობების ფარგლებში ვახდენთ შემოწმებას რძის ნაწარმის და ყოველი შემოწმებისას არის დარღვევები. მოკლედ, მაინც გრძელდება ეს დარღვევები. სანქციები ამ დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში არის ბაზრიდან შესაბამისი პარტიის ამოღება და მცირე დარღვევა 200-500 ლარის ოდენობით. მცირე ჯარიმა 200-500 ლარის ოდენობით. თუმცა ეს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებსაც ატარებს, ეს დარღვევა, ფალსიფიკაცია თუ ჩაითვალა, და შესაბამისად სურსათის ეროვნულ სააგენტო უგზავნის ინფორმაციას ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს. თუმცა ამის გაკეთება დაიწყეს მხოლოდ 21 წლიდან, მანამდე არ უგზავნიდნენ. ეს გამოძიებებიც მიმდინარეობს, თუმცა ყველა შემთხვევაზე არა სისხლის სამართლის გამოძიება რთული პროცესია, მოგეხსენებათ. ცალკე ჭირდება მტკიცებულებების შეგროვება და ასე შემდეგ. მოკლედ, ბოლო ინფორმაცია, რაც გვაქვს ჩვენ 23 წლის მარტისთვის, იყო სულ რაღაც თურქები ორ შემთხვევასთან დაკავშირებით პასუხისგებლობა დამდგა, პასუხი აგეს დანაშაულებმა მხოლოდ ორ შემთხვევასთან დაკავშირებით. ერთ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული განრიდება გაფორმდა, როგორც ჩვენ გვაცნობეს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ აღიარა ადამიანმა დანაშაული და გარკვეული, ვთქვათ, საჭელი მოიხადა, ასე ვთქვათ, ან კომპენსაცია გადაიხადა, ან ასე შემდეგ. ხა დეტალები ჩვენ არ ვიცით. კონფიდენციალურია ხა ყველა ინფორმაცია ესეთი ტიპის, ამჟღავნდება. და მეორე შემთხვევაში საჭელი მოიხადა, ზუსტად აღარ მახსოვს მართალი რო გითხრათ. ჩვენ საიტზეა ეს ინფორმაცია, შეგიძლიათ ნახოთ. და მოკლედ, სახელმწიფოს მიერ გაწეული ძალისხმევა ამ დარღვევის საწინააღმდეგოდ არ არის საკმარისი. სურსათის ეროვნული სააგენტო ყოველწლიურად კი ამოწმებს, მაგრამ ეს შემოწმებები ხა ბოლო წლებში 100 დაახლოებით 100 ნიმუშს ამოწმებს და ხა იმდენი პროდუქტი არ ძის პროდუქტი თქვენს კარგად ხედავთ საქართველოს ნებისმიერ, ვთქვათ, ქალაქში თუ სოფელში იყიდება და ხა 100 ნიმუში მართლა არ არის საკმარისი. სახელმწიფოს რესურსი საკმაოდ ცოტაა გამოყოფილი ამ დარღვევის და ზოგადად სურსათისთან დაკავშირებული დარღვევების საწინააღმდეგოდ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება უფრო აქტიურად ჩაერთოს და ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში განახორციელოთ მონიტორინგი და ამას ვცდილობთ ჩვენ ზუსტად წლების მანძილზე და
ვიღებთ ჩვეულებრივად ნიმუშებს, როდესაც გვაქვს ამის საშუალება, სავაჭრო ქსელიდან ყიდულობთ, მიგვაქვს აკრედიტებულ ლაბორატორიაში, ხდება შემოწმება და შედეგებს ვაქვეყნებთ. ეს შედეგები მომხმარებელი ჯიზე ყველასთვის არის ხელმისაწვდომი და ყველა შეუძლია ნახოს, აი რომელ პროდუქტში აღმოჩნდა. მოდი ამ კითხვიდან დავიწყებ, ხო, უფრო მარტივია, მე მგონი, რომ ესე იგი ყოველ დარღვევის აღმოჩენის შემდეგ ჩვენ ვუგზავნით წერილებს სურსათის ეროვნულ სააგენტოს ან სხვა შესაბამის სახელმწიფო სტრუქტურას, გააჩნიან რა პროდუქტი შევამოწმეთ და შესაბამის მეწარმეს, ვის პროდუქციაშიც აღმოჩნდა დარღვევა. რეაგირებები არის ხოლმე პირველ რიგში სააგენტოს მხრიდან, სააგენტო უკვე თავისი კომპეტენციის ფარგლებში ოფიციალურ კონტროლს ახორციელებს, თუ მანაც აღმოაჩინა დარღვევა, უკვე კანონით გათვალისწინებულ ზომებს ატარებენ. როგორც წაგამ თქვია, ანუ რა ზომებიც არის კანონით გათვალისწინებული. თუმცა ხა ყველა შემთხვევაში ვერ ხდება დარღვევის დადასტურება, განსაკუთრებით როდესაც რძის ნაწარმზე ხება. ეს შეიძლება ვთქვათ, ერთ პარტიაში იყოს გარეული მცენარეული ცხიმი და მეორე პარტიაში არ იყოს გარეული და როდესაც სააგენტო მიდის, შეიძლება ის პარტია უკვე გაყიდული იყოს ან ვადაგასული იყოს და უკვე განადგურებული იყოს და შესაბამისად ყოველთვის ვერ ხერხდება ამის აღმოჩენა. ანუ ეს სურსათი ისეთი რაღაცაა, ნუ ბევრი ყველგან იყიდება, ბევრია თავისი ვადები აქვს და ნუ რაც უფრო მეტად იქნება გაკონტროლებული, მით უფრო დაცულები ვიქნებით ჩვენ მომხმარებლები. იმიტომ რომ შეიძლება ერთი პარტია იყოს სრულად თქვათ, ასე ვთქვათ, უნებელი და კანონის ფარგლებში ეწეროს ყველაფერი ეტიკეტზე სწორად და მეორე პარტია იყოს მავნებელი და არასწორი ინფორმაცია იყოს ეტიკეტზე. ანუ ეს არის ისეთი პროცესი, სულ მიმდინარე პროცესი. ხო, ესეთი სტატისტიკა ჩვენ არ გაგვიკეთებია რეგიონების მიხედვით, თუმცა ხა თუ ვინმეს აქვს სურვილი სურსათის ეროვნული სააგენტოს კონტროლის შედეგებზე დაყრდნობით, შეიძლება ამის გაკეთება. ეს არის საიტზე ქვეყნდება ყოველ კვარტალურ და შემდეგ უკვე წლიური შედეგები სააგენტოს საიტზე, nfa.gov.gz-ზე და შესაძლებელია ასეთი რაღაც ანალიზის ჩატარება. თუმცა, რა ვიცი, ხა ზოგადი დაკვირვებით ყველგან არის პრობლემები. ესე ვერ გამოვარჩი. ხო, აი ხა რა სახის ეს რძის ნაწარმი, ნებისმიერი რძის ნაწარმი შეიძლება აღმოჩნდეს ფალსიფიცირებული, ანუ მასში იყოს მცენარეული ცხიმი გამოყენებული. ჯერჯერობით ჩვენ რო დაუბრუნდეთ თქვენს კითხვას, არა გვაქვს ესე წინასწარ განსაზღვრული კონკრეტულად რომელ პროდუქტს შევამოწმებთ. ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენი თანხა შეგროვდება და თბილისის გარდა კიდევ თუ შევძლებთ რეგიონებშიც გასვლას და იქ ნიმუშების აღებას. თუმცა ხა თბილისი მოგეხსენებათ, რომ არის საქართველოს ყველაზე დიდი ბაზარი, აქ თავს იყრის ძირითადად ყველა სახის პროდუქცია, რომელიც საქართველოში იწარმოება. როგორც ვთქვათ, მცირე მეწარმეების, ოჯახური წარმოებების წარმოებული პროდუქცია, ოჯახური მეურნეობების მიერ წარმოებული პროდუქცია, ისე ქარხნების მიერ წარმოებული პროდუქცია, ანუ თუ კი საკმარისი თანხა მოგროვდა, შესაძლებელია სხვადასხვა ტიპის პროდუქტის და სხვადასხვა წარმოებლების მიერ გამოშვებული პროდუქტის აღება და შემდეგ უკვე საინტერესო იქნება შედეგების ნახვა. მაგრამ ახლა წინასწარ თანხა რო არ ვიცით რამდენი შეგროვდება, ვერ გეგმავთ. 70 ლარიღის თვითონ იმუშის შემოწმება მცენარეული ცხიმის შემცველობას. ანუ აი ნახოთ რამდენი შეგროვდება და აი მე მახსოვს რამდენიმე თვის წინ თქვენ იგივე კამპანია ქონდათ კვერცხთან დაკავშირებით ცნობილ ბრენდების პროდუქციაში შეგვიწყვეთ მაშინ ეხლა როგორ იქნება ქსელური მარკეტები და ეს ცნობილ ბრენდები იქნება თუ არა აი თუ ბაზარშიც ფიქრობთ რომ აი კაც აი როგორც წეგან გითხარით, იდეალურ შემთხვევაში, ხო, თუ მოგროვდა საკმარისი თანხა, ყველა ტიპის, როგორც მსხვილი ქარხნების, ისე წვრილების, ისე ოჯახური მეურნეობების ნიმუშების შემოწმება გვინდა და
ამ შედეგების ნახვა იქნება შედარება ერთმანეთთან ძალიან საინტერესო. თუ ნუ აი თანხიდან გამომდინარე ვეცდებით შეძლების დაგვარად მრავალფეროვანი იყოს ის პროდუქცია, რომელსაც შევამოწმოთ. ნახოთ. ასევე მე ვიცი რომ თქვენ ყველი შემოწმებას აკეთებთ პერიოდულად აკეთებთ ხოლმე შედეგებს. მე ვესმის ახლა რომ თქვია რომ ყველანი მუშაობს, მაგრამ აი ზოგადი სურათი რომ გითხრათ ამ ყველი შემოწმების დროს, რა დათვალები აღმოაჩინეთ? ხარ ის სისტემა გიყურებს ხდება და აი ამ კუთხით რა მოსურათ. კი ბატონო, ჩვენი მეორე ინიციატივა ეს უკვე უნებლობის შემოწმება, რომელიც ევროკავშირის პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს და ამისთვის გვაქვს დონორის დაფინანსება. ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია, რეგიონული პარტნიორი ორგანიზაციები ყავს ამ პროექტის ფარგლებში შერჩეული, რომლებიც ბოლო კვირების მანძილზე ახდენენ ყველის ნიმუშების შეძენას სხვადასხვა ადგილას, 4 რეგიონში, საქართველოს 4 რეგიონში. დღეის მონაცემებით 35 ნიმუში არის შემოწმებული ყველის და 8 ნიმუში არის დარღვევა აღმოჩენილი. ეს ჩვენ შევამოწმოთ ყველის სამ სხვადასხვა პარამეტრზე, კოლიფორმებზე, სალმონელაზე, ნაწილი და კოლიფორმებზე და სტაფილოკოკზე მეორე ნაწილი. ანუ თანხები მაინც შეზღუდულია და აქედან გამომდინარე არ ქონდა საშუალება რომ ყველაფერზე შეგვემოწმებინა. ნუ მაგის გარდა კიდე სხვა დარღვევებიც შეიძლება იყოს ყველში, მაგრამ ნუ ეს ყოველ შემთხვევაში ეს სამი არის ჩვენ პირობებში საქართველოში გავრცელებული დამობინძურებლები ყველის. ნუ ეს დაკავშირებულია ჰიგიენური მოთხოვნების დაუცველობასთან. იმ შემთხვევაში ამ შემთხვევაში ხდება ამ მიკრობიოლოგიურად დაბინძურება ყველის. ამ თქვენს ინიციატივაში ან რაღაც ყველის ნიმუშებს იღებთ, აღაშება ყველი და სხვა ძის ნაწარმები შევა თუ ახაც იქნება ყველი შემოწმება? არა, ახალი ამ კამპანიის ფარგლებში შეიძლება ყველი შემოწმოთ, იმიტომ რომ ეს არის სხვა ტიპის შემოწმება და ეს ჰიგიენური ინდიკატორების შემოწმება სხვა არის, ანუ ის სხვა ტიპის შემოწმება. და ხო, რაც გითხარით, ესე იგი 35-დან 8 ნიმუში აღმოჩნდა და არა, ზოგან 1, ზოგან 2. რა პერიოდზეა? აი ბოლო კვირების მანძილზე ჩვენ საიტზე არის გამოქვეყნებული, ჯერ კიდევ გვწელდება კვლევები. აი დღეს ველოდებით რეალურად ბოლო 10 ნიმუშის შედეგებს. და საბოლოო სურათი გვექნება, მაგრამ ნუ აი ჯერჯერობით რა სურათიც გამოიკვეთა, ის არის რომ ძირითადად დაბინძურებული აღმოჩნდა ცირემეწარმეების ან ოჯახური წარმოებების მეურნეობების მიერ წარმოებული ყველი, მხოლოდ ერთი ქარხნული ყველი აღმოჩნდა დაბინძურებული. მე მეტყველებს ეს სურსათის პროგრამამდე ეფექტიანად მომხმარებლობს თქვენთან და რამდენად სწრაფად და ეფექტიანად ახდენს რეაგირებას იმ დარღვევებზე, რასაც თქვენ აღვენთ ხოლმე? ძირითადად ოპერატიულად რეაგირებენ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენს მიერ მიწოდებულ ინფორმაციაზე, ნამდვილად შემიძლია ვთქვა რომ ოპერატიულად რეაგირებენ ძირითადად. ახლა ჩვენ არა გვაქვს იმის საშუალება რომ აი ძალიან ესე სისტემატურად ყოველთვიურად ან თუნდაც ყოველ კვარტალურად ვაწარმოოთ კვლევები, და დამოკიდებულია იმ დაფინანსებაზე რომელსაც ჩვენს ხელთ არის და აქედან გამომდინარე ესე თქვა შეიძლება გაიაროს ერთმა წელმა და საერთოდ ვერ ჩავატაროთ შემოწმება ვერანაირი. მაგრამ როდესაც ვატარებთ და ვაწვდით ინფორმაციას, რეაგირებენ გენერალურად და ძალიან კარგი მაგალითებიც გვაქვს რომ მნიშვნელოვანი არა მარტო ლოკალურად მოყვა თქვა გამოჯობესება დარღვევებით, თქვა მავნე პროდუქციის ამოღება ბაზრიდან ან ფალსიფიცირებული პროდუქციის ამოღება, არამედ უფრო მნიშვნელოვანი სიღრმისეული ცვლილებები მოყვა. ასე რომ ხო, ამ მხრივ აი ხალხის მიმართვებზე რამდენად რეაგირებს სააგენტო, ხო ეს ცოტა ამასთან დაკავშირებით გვაქვს კითხვის ნიშნები იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რასაც ვიღებთ და ჩვენ თვითონ როგორც მოქალაქეებს, როდესაც მიგვიმართავს სააგენტოსთვის. ხო, ნუ ესეთი კვლევა შესწავლა ესეთი ამ საკითხის არ ჩაგვიტარებია. მაგრამ რა შემთხვევებიც ვიცით, ხო? იმ შემთხვევაში არაერთი შემთხვევა ვიცით და ჩვენ თვითონ გვაქვს გამოცდილი, როდესაც კითხვის ნიშნები
გაგუჩნდა ჩვენც და მომხმარებლებსაც, რამდენად სწორად მოახდინეს რეაგირება, დროულად მოახდინეს რეაგირება, ინფორმაციის მიწოდება იგივე მომხმარებლისთვის. Ну ეს საინტერესო საკითხია და რაღაც კარგი იქნებოდა ამის შესწავლა, თუ კი გვექნებოდა ამის საშუალება შევისწავლოთ ამ საკითხს. სხვათა შორის, აი ახლა ჩვენმა პარტნიორმა ორგანიზაციებმა ვინც აღმოაჩინა დარღვევები, მიაწოდეს და უნდა მიაწოდონ ვინც კიდევ აღმოაჩენს ინფორმაცია სააგენტოს და იქიდანაც გამოჩნდება ცოტა უფრო დიდი სურათი, როგორ რეაგირებენ, თქვათ, ამ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართულებით.